მოგესალმებით ამ გობოჩემს ახალი არაძერგი და ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ მეტნაკლებად story time style-ის ვიდეო შეიძლება ეს დაერქვას. ამ ვიდეოს დაერქვას. დღეს მინდა გაგიზიაროთ ჩემი პირველი შტაბეჭდილება საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე კარგ ქალაქთან დაკავშირებით. როდესაც ვიყავი საქართველოსში ჩასული ვიყავი კაროჩე ქუთაისში, მაგრამ სანამ ქუთაისზე ლაპარაკს დავიწყებ თვითონ, მინდა რომ ჩემი გამოცდილება და გაგიზიაროთ ცხოვრებისეული, ჩემი ფიქრები და ჩემი behind the scene ასე ვფიქრობდი ხოლმე კაროჩე ბავშვობაში და როგორი ადამიანი ვიყავი. საერთოდ ბავშვობიდან ბავშვობაში ყოველ შემთხვევაში ძალიან ასე ვთქვათ ჩაკეტილი აზროვნების უნარი მქონდა რა. ჩაკეტილი აზროვნების უნარს გულისხმობ, რომ ძალიან ჩარჩოებში ვფიქრობდი ხოლმე და არასოდეს არ ვფიქრობდი ისე, რომ აი სადამდე შეგიძლია ადამიანი წახვიდე აზროვნებით, რამდენი რაღაც სწორ გადაწყვეტილებამდე შეიძლება მიხვიდე, რამდენი კარგი რაღაცა შეიძლება იპოვო და აღმოაჩინო საკუთარ თავის სიახლეებში, თუ ადამიანი open minded ხარ. ეს ბოლო 4-5 წელია, უფრო განსაკუთებით, აი რაც უფრო 4-5 წლიდან დასასრულისკენ მიდიხარ, მაგალითად სადღაც ეს ბოლო, სადღაც 22 წლის რო ვიყავი, ხო? მანდედან დღემდე, ანუ 27 წელს ვარ ეხა. ძალიან უფრო open minded ადამიანი გავხდი რა, უფრო გახსნილი აზროვნების უნარი მაქვს, ბევრ რაღაცას რასაც ბავშვობაში შანს არ მივცემდი დღესდღეობით შანს ვაძლევ და ბევრ რაღაცა რაც არ მაინტერესებდა, დღესდღეობით უფრო ინტერესი წვევს და ვცდილობ რომ მაგაში ისეთ რაღაცებში ისკი ვცადო ჩემი თავი და ჩემი ბედი, რაშიც აქამდე არასოდეს მიცდია რა. ერთ-ერთი რაღაცა რაც ძან უცნაურად შემოვიდა ჩემ ცხოვრებაში, საერთოდ ეგ იყო საქართველოსში მოგზაურობა და გარშემო საქართველოს დათვალიერება. სულ ბავშვობიდან მაინტერესდა ხოლმე საქართველო როგორი ქალაქი იყო, როგორი ადგილი იყო, როგორი ქვეყანა იყო, როგორი ადგილები ჰქონდა, როგორი სოფლები, მაგრამ ბავშვობიდან არ მომცემია იმის საშუალება, იმიტომ რომ ჯერ კიდე საკმაოდ პატარა ვიყავი ამერიკაში წამოვედი საცხოვრებლად. ანუ ის ასაკი არ მქონია საქართველოსში, აი შენი მანქანა ყავს, შენი მეგობრები მანქანით გადიხართ, გამოდიხართ. აი სადღაც უკვე მაგასაკში, როცა ეგასაკი უნდა მომსულიყო, ზუსტად მანდ მაგდორს ამოვედი საქართველოსდან. და ეს ოცნებები და ადგილები, რაც საქართველოსში სუმინდო და მენახა, საქართველოს კუთხეები დამეთვალიერებინა, საქართველოს ქალაქები და რაღაცა, არასდროს არ მქონია მაგის შანსი რა. კი, მეტნაკლებად ბავშვობაში დედაჩემს დავყავდი ხოლმე, ეგ ძალით უთამიყვანდრე ხოლმე რა, აგინა ზღვაზე და ეგეთ ადგილებზე, მაგრამ ყოველთვის ბავშვობიდან ისეთი ტიპი ვიყავი, რომ ერთი რაღაცა მიყვარდა ხოლმე, სულ ეგ იყო ჩემი სოფელი და ანუ ქალაქი, სადაც მთელი ჩემი ცხოვრება მქონდა გატარებული, თბილისი. ხო და აი მაგ უბნების მეტი, სადაც ცხოვრობდი, ან მაგ სოფლის მეტი, სადაც მიყვარდა ხოლმე ყოფნა, აი თუ ძალიან სავალდებულო იყო ხოლმე ყოფნა, არსად არ გავდიოდი ხოლმე, მაგრამ ინტერესი თუ მქონდა. არ ვიცი რატო, მაგრამ როგორც გითხარი, ძალიან ჩაკეტილი აზროვნების უნარი მქონდა იმასთან დაკავშირებით, თუ სად მინდოდა და წავსულიყავი, რა მინდოდა მეცადა და სადმა მეცხოვრა და ეგეთი რაღაცეები რა. ხოლო როდესაც ეს ბოლო დროა უკვე საქართველოს სიარული დავიწყე, ჩემ მეგობრებთან ერთად, ან თუნდაც მარტო, ძალიან ბევრი ისეთ ადგილს ვნახულობ, ისეთ ადგილზე გავდივარ და ისეთის რაღაცებს ვათვალებ და ისეთ რაღაცებში ცდილობ გავტესო ჩემი თავი, სადაც საკამდე არასდროს მიცდია. ერთ-ერთი ეგეთი ადგილი, როგორც თქვი, რომელიც ყოველთვის მინდოდა და მეთვალიერებინა, ეგ იყო ქუთაისი. ქუთაისი ჩემთვის იყო ქალაქი, რომელზეც ბავშვობიდან მქონდა ძალიან ბევრი ცუდი გაგებული და ძალიან ბევრი კარგი. ძალიან ბევრი ცუდი მქონდა გაგებული ხალხის მენტალიტეტზე, თუ როგორი ხალხია, როგორი სიტუაცია, რა გაგება და როგორი მენტალიტეტი ხო ხდები. ხო და ასევე ძალიან ბევრი კარგი მქონდა გაგებული იმ თემაში, რომ გამიგია, რომ ქუთაისელებს ძალიან უყვართ თავისი ქალაქი, გიждებიან პატივსცემა და ეგეთი რაღაცა რა. მე საერთოდ ეგეთი სტილის ადამიანი ვარ, რომ არასოდეს არ მიყვარს ბოლო აზრის გამოტანა და აზრის შექმნა, ასე ვთქვათ, სხვა ადამიანის ნათქვამზე. და ყოველთვის ვილობ ხოლმე, რომ ჩემი ხო ხდებით რა, სასწაულ ანუ ყოველთვის ვილობ ხოლმე, რომ ჩემი იმით გამოვიტანა ხოლმე ბოლო დასკვნა. კი, ეხა სიმართლეს გაუმარჯოს, როგორც ყველა სხვა ადამიანზე, ჩემზეც მეტნაკლებად გავლენა აქვს ადამიანები რას გეუბნებიან, განსაკუთრებით თორსა უმრავლესობის განგესმის ან ბევრი ხალხის განგესმის რაღაცა რა. ხო და ძალიან მაინტერესებდა როგორი რამდენად იმუშავებდა ეგ. ხო და როგორც ანუ მე ისეთი ადამიანი ვარ, რომელიც თავის აზრს და იმას ყოველთვის ანუ ბოლოს სანამ ანუ ჩემით არ გავიგებ რაღაცას, იქამდე ბოლო დასკვნა არ გამომაქვს. და კი, ეს ამ ხალხის ნათქვამს, რა თქმა უნდა, გარკვეულ დონეზე სტერეოტიპი ქონდა ქუთაისზე შექმნილი როგორი იყო, მაგრამ ბოლო შტაბეჭდება ყოველთვის მეტად, რომ აიც ჩემით გამეკეთებინა და ეგრე შემეკრა, ასე თქვა, და შემეკნა ბოლო შტაბეჭდილება რა. ზაფხულის ბოლოს, როდესაც ვატარებდი ბოლო ზაფხულის დღეებს, წელს საქართველოში, რა თქმა უნდა, ზაფხულს რო ვიყავი, დრო როცა ჩავიგდე ხელში ეგრევე, სულ რამდენიმე დღე, კაროჩე, წავედი ქუთაისში. ყველაფერს თავიდან ბოლომდე რომ მოგიყვებით, მაგრამ ჩემ შტაბეჭდილებას გაგიზიარებთ ქუთაისზე, იმიტომ რომ რეალურად ეს ვიდეო მაგის მეტი არაფერი არ არის, გარდა ჩემი ზოგადი შტაბეჭდილებისა ქუთაისზე, იმიტომ რომ ხა კონკრეტული რაღაცები და დეტალები და რაღაცები ხო ხდებით, ეგ ვაფშე კიდე სხვა თემაა რა. რაც შეეხება ჩემ შტაბეჭდილებას, როგორც გითხარით, ქალაქზე. ჩავდიოდი ძალიან mixed reaction-ებით, მაგრამ ანუ mixed შტაბეჭდილებებით, მაგრამ ისე მეგონა, რომ
რაღაცა იქნებოდა რაც არ მომეწონებოდა რა, იმიტომ რომ იმდენი ხალხისგან უცნაური რაღაცა მქონდა გაგებული, ძალიან ადრე გაგებული ეგეც რა, რომ რავი, ძალიან ვერ წარმომედგინა, არ ვიცოდი თავიდან ბოლომდე რა როგორი იქნებოდა. რო ჩავედი, დამხვდა სრულიად ვაფშე სხვა რაღაცა, რასაც მოველოდი რა. ანუ ისე არ მინდა გამომივიდეს საერთოდ რაღაცა, რაც მე მთელი ცხოვრება არასწორად მიმაჩნდა, ეგ არის როცა ერთ რაღაცას აჯვაო, რომ მეორე მაღალი დონის გამოაჩინო, ან ერთ რაღაცას ამცირებ, რომ მეორე მაგარი გამოაჩინო. მაგრამ დღეს პროსტა მინდა ვილაპარაკო რაღაცებს, რასაც ვიტყვი, ეგ ყველაფერი ხალხო ფაქტები არ არის და ეგ ყველაფერი კონკრეტულად ეგრე არ არის, ხვდები? ეს ყველაფერი რასაც მე ვიტყვი არის ერთი ჩოულებრივი ადამიანის ერთი ჩოულებრივი აზრი და ჩემი პირადი შთაბეჭდილებები და მოსაზრება ორივე ქალაქზე რა. გამომდინარე იქიდან, რომ მე მთელი ცხოვრება, ნახევარი ცხოვრება ყოველ შემთხვევაში თბილისში მაქვს გატარებული, განსაკუთრებით სკოლის პერიოდი. რავი, თბილისში მახსოვს ძალიან ხმაურიანი ქალაქი, მახსოვს ვიცი რო არის დღემდე. ძალიან ხმაურიანი ქალაქი, ძალიან გადატვირთული და ძალიან, როგორ გითხრა, სტრესული და დეპრესიული რა. ხოლო როდესაც ქუთაისში ვიყავი, ვაფშე სხვა რაღაცა დავინახე. აი, ჩემთვის ქუთაისი იყო ძალიან ისეთი წყნარი, მშვიდი, ლამაზი ქალაქი. საინტერესო, ქუთაის აქვს ძალიან მაგარი ქერექტერი, ასე ვთქვათ, პერსონაჟი. პერსონაჟი გულისხმობ იმას, რომ ძალიან მარტივად შეგიძლია მიხვდე ქუჩით სათხარ, რა ადგილზე ხარ. კი, ეგ იმის მიზეზის, მაგის გამოწვევის შეიძლება ის იყოს, რომ ქალაქი პატარა, მაგრამ ქალაქი როდესაც პატარა, უფრო შინაურული გარემოა, ხვდები? აი, უხეში მაგალითი რაც შემიძლია მოვიყვანო არის დიდი ქალაქი და პატარა სოფელი. პატარა სოფელში ყველა ადამიანი ერთმანეთს იცნობს, ყველა ადამიანი კარგადა, ხო ხდები? ყველა ადამიანი ერთმანეთს ესალმება და უფრო ყველა მეტნაკლებად ყველა იცის რა. და ეგ გარკვეულ დონეზე ჩემი აზრით ქალაქს ეხმარება კიდევაც, როცა ქალაქი პატარაა, ხო? ანუ ყველას ადამიანს უყვარს ეგ ქალაქი ჩემი აზრით, ყველა ქუჩა, საინტერესო ადგილები, განსაკუთრებით ისეთი ადგილები, რაც მაგ ადამიანებისთვის მნიშვნელოვანია რა. გულისხმობ სიტყვაზე რაიმე, მოდი თქვა, მუზეუმს, სადაც რაიმე მნიშვნელოვანი ნივთები ინახება, ან ძველ ტაძარს, მაგალითად ბაგრატის ტაძარი ავიღოთ, ყველაზე მეტად აქვე ჩავსო მანდრო, ყველაზე მეტად მომეწონა ეგ ადგილი. ზემოთ რო ავედი ხო, პირველად და როცა ვნახე ეგ ადგილი, რამდენად ლამაზი არის ქუთაისი და როგორ გადმოყურებს მთელ ქალაქს რა, და ჩანს რაღაცნაირი ქალაქთან ერთად, საკმაოდ დიდი ზომის ქალაქი არის ქუთაისი, განსაკუთრებული არაფერი, მაგრამ საკმაოდ დიდი ზომისაა. მაგრამ ერთდროულად, როგორ შეიძლება ესეთი დიდი ქალაქი ესეთი პატარა იყოს, იმიტომ რომ ზემოდან თან დიდი ჩანს და თან პატარა და თან ძალიან მშვიდი რა. და გრძელი დღის მერე, ეს არის სკოლის მერე გადატვირთული დღის მერე, თუ უნივერსიტეტის მერე, ან სამსახურის მერე გადატვირთული დღის მერე, ისეთი ადგილია, რომელთანაც აუ თან ეხა ბექგრაუნდზე რა კარგი ადგილი მაქვს, ახსენი, დაახლოებით ესეთი რაღაცა იყო ჩემთვის. მოიც შევესები გაჩვენოთ. სურათს ჩავსვა მოკლედ სკრინზე, რომ მიხვდეთ ეგრევე რასაც ვამბობ რა. აი, ჩემთვის უბრალოდ ესეთი ვაიბი იყო, როდესაც გრძელი დღის მერე შეგიძლია ამოხვიდე ეგ ადგილი, აი ჩაჩილო, მეგობარს ელაპარაკო, თუნდაც ეგ შეყვარებული იყოს, ადამიანს ელაპარაკო, ვისთანაც თავს კარგად გზნობ და ხო ხტები, ანუ თავი კომფორტულად იგზნო, იგზნო მშვიდად რა. ანუ ეგ ადგილი არის ისეთი ადგილი, რომელიც ძალიან დიდი გამტვირთვის ადგილი იქნებოდა ჩემთვის პირადად, მანდო ცხოვრობდე. ჩემთვის ეხა დღესდღეობით საქართველოში თბილისში ეგეთი ადგილი არის ადგილი, სადაც მთელი ბავშვობა მაქვს გატარებული. მაგალითად, კეკელიძეზე არის ერთი სტადიონი, რომელიც საბავშვობახთან ეგ ადრე სკოლა იყო და მან მთელ ბავშვობას ვატარებდი ხოლმე. მზიური ასევე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩემი სკოლა ერთ-ერთი იყო მომავლის სკოლა მზიურში, რომ იყო სანამ დაიტბორებოდა, თუ იცით, და 55-15, ასე რომ მზიურში ყოველთვის მიწევდა ხოლმე წასვლა, წამოსვლა, გასვლა, გამოსვლა და ერთ-ერთი სკოლა კიდე კეკელიძეზე იყო, როგორც თქვი. და კიდე ასევე ერთ-ერთი ადგილი, რაც ძალიან მიყვარს საქართველოში, ეგ არის ვაკის პარკი, იმიტომ რომ ჩემი სამეგობროს თავშეყრის ადგილი იყო ყოველთვის და ერთ-ერთი ადგილი ასევე, რომელიც ძალიან მიყვარს, არის ლისისტბა და კუსტბა, ეგ ორი გიჟდები მაგაზე რა. ხო და ეგეთი სტილის ადგილები ყოველთვის ძალიან მიყვარს, ადგილი სადაც შეგიძლია ჩამოჯდე შენთვის, თუნდაც მარტო იყო ან ხალხთან ერთად არ აქვს დიდად მნიშვნელობა, სუბთაერი როცა არის განსაკუთრებით, აი ისევ ბაგრატის ტაძარზე ვულაპარაკებ, ძალიან ლამაზი ადგილი არის, ძალიან მშვიდი ადგილი არის და აი სუი რო დავდიოდი ქუთაისში და როგორ თვალებდი ადგილებს, ფიქრობდი, აი მეთქე, აი ნეტამი აქ რო ცხოვრობდი, აი ეგეთი რაღაცა ვინმეს გიფიქრია, აი როგორი იქნებოდა, აი ამერიკაში წამოვედი, პირველად მაგას ფიქრობდი ხოლმე, რომ აი მე რო ამერიკელი ვიყო და ამ ადგილზე ცხოვრობდი, აი ჩემი ცხოვრება როგორი იქნებოდა. და ეგეთი ასე ვთქვათ, მაინცეტი მოარგე მაგ ადგილს, აქ ქუთაის, ან მაინტერესებს და აი როგორი იქნებოდა ჩემი ადგილი, ანუ სად ვიცხოვრებდი, რა სტილის ცხოვრება მექნებოდა, სიტყვაზე რომელ სკოლას დავამთავრებდი და ეგეთი რაღაცა რა. ხო და ძალიან ფიქრობდი უეჭველი, რომ აი ვირაში 5 დღე მაინც უეჭველი სავარაუდოდ მე მგონი მანდ ვიქნებოდი ღამე. ეგ ადგილი იქნებოდა ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი განტურთვის ადგილი ვაფშე, რაც კი შეიძლება იყოს. ყველაზე კი არა, ერთ-ერთი კი არა, მე მგონი ყველაზე ეგეთი განტურთვადი ადგილი, იმიტომ რომ ძალიან ჩილი ადგილი არის, როგორც ვთქვი, და ძალიან მომეწონა რა. ძალიან ლამაზად ჩანდა ქალაქი, გარემო ძალიან კარგი იყო. ხალხი ვინც ამოდიოდა, ხო ეხა გინდა არ გინდა მეტრაკლებად რომც არ უსმედე, ახლოს როდის ხალხი, თუ ვინმე ქუთაისელი ხართ ან ყოფილი ხართ ქუთაისში და მაგ ადგილზე ხართ ნამყოფი, გეცოდნებათ, რაზეც ვამბობ რა. იქ დასაჯდომი რო არის ქუის,
ეგ ძალიან მაგარი ადგილი არის. აი გავჯიშდი ისე მომეწონა რა. რამდენიმეჯერ ჩემი მეგობარიც იყო მანდ, მაგრამ რამდენიმეჯერ კარგი ბიჭებიც ვნახე რა, დაჟე მანდ გავიცანი ძალიან ბევრი მაგარი ბიჭი სხვათა შორის. მაგაზე მე ვილაპარაკებ მაგ ბიჭებზე, იმიტომ რომ ძალიან კარგი ხალხი იყო. უფრო სლაჩ შევეხები რა მაგას. მაგრამ აი მნიშვნელობა არ ქონდა ჩემ მეგობრებთან ვიყავი, აი მაგ ბიჭებთან მე ვისაც კარგა ჩაუბრადი, იმიტომ რომ ძალიან ჯიგდები იყვნენ სვეჩი. ან ჩემ მეგობართან ვიყავი თუ მარტო ვიყავი, არასოდეს არ გძნობდი მიუხედავად მაგისა თავს მარტო, იმიტომ რომ ისეთი ეს ამ ქალაქს ისეთი გარემო და ისეთი აურა მოჰქონდა, რომ გარკვეულ დონეზე ნით აუხსნელი იყო და ჩემთვის ძალიან მიჭის მაგის გადმოცემა რა ემოცია იყო ჩემთან მართლა მანდ. აი გეგონება რომ უჯდებოდი მან მართლა ყველაფრისგან თავისუფლდებოდი. არაფერი არ მაწუხებდა, არც დეპრესია არ მქონდა. უბრალოდ რაღაცას დამამშვიდებელი იყო, ხვდები? რაღაცას სასიამოვნო იყო რა. როგორც კი ანუ არანაირი ნეგატიური გავლენას არ მაშორებდა და ეჭვის არ მეპარება რაღაც ცუდი რომ შემემთხვას და რაღაცა ეგ ადგილი მაგაშიც კი დამეხმარებოდა. მაგრამ უფრო მეხმარებოდა იმაში რომ გავთავისუფლებულიყავი, ხო ხვდები? გავთავისუფლებულიყავი. მეტიდან არ ვიცი რისგან, როგორც კი ენით ძალიან გადმოუცემელი ემოციები დამიტოვა მაგ ადგილმა. ძალიან მომეწონა მოკლედ რა. და აი ხარ ვფიქრობ რა იყო კარგი, რაც ეგრე მანდ მომეწონა. ალბათ ის იყო რომ სიმშვიდე იყო. არც არაფერზე ნერვიულობდი, არც არაფერი მაწუხებდა. მე მგონი რომ არც არაფერზე ვფიქრობდი. და ეგ იყო, ხვდები, კარგი, რომ ხანდახან მაგაზე მაგარი შეგზნება, არაფერი არ არის, მე მგონი რომ არაფერზე არ ვფიქრობ და თავისუფლად ხარ და კარგად ხარ. აი ეგა ერთ-ერთი ყველაზე ჯანსაღი მომენტი, იმიტომ რომ ბევრი დამეთახმება დღესდღეობით, ყველაზე დიდი პრობლემა ერთ-ერთი რაც არის განსაკუთრებით ახალგაზრდობაში. ეგ არის ოვერთინკერობა. ოვერთინკერობას კაი მუღამი აქვს კი, მაგრამ ყოველთვის კარგი როდია რა. ზოგიერთ ადამიანს ოვერთინკერობა აწუხებს და უცნებობს რომ მაგაზე მოიშოროს. და აი ჩემთვის ხო ანუ ეგეთი ადგილი, აი მე რო სიტყვაზე ოვერთინკერობის პრობლემა მქონდეს, ან ხო ვიცი მე ხო მომიშორებია ეგ პრობლემა, ეგეთი ადგილი ძალიან დამეხმარებოდა. ძალიან, იმიტომ რომ როგორც გითხარი, ვერ ავხსენ რას გძნობდი მანდ გეგონება, ენით გადმოუცემელი სიამოვნება იყო მანდ ჯდომა რა. აი მინიმუმ 2 საათს ღამე ისე გავატარებდი მანდ ყოველ დღე, ან კვირაში 5 დღე მინიმუმ, როგორც არაფერი. იმიტომ როგორც გითხარი, ანუ როგორც გითხარით, ანუ ძალიან თავისუფლად გძნობდი მანდ რა. არც არაფერი არ მაწუხებდა, მშვიდად ვიყავი, არაფერზე არ ფიქრობდი. და რაღაცნაირი სასიამოვნო შეგრძნება იყო, მაგრამ ვერ ხვდები მე თვითონაც თავიდან ბოლომდე რამ სიამოვნებდა, როცა მანდ ვიყავი და ბრაზე ვფიქრობდი. გეგონება ბევრი ემოციის მიქსი იყო ერთად, რომელიც ძალიან სასიამოვნო იყო და ძალიან კარგ ხასიათზე მაყენებდა. და იმის მუხამსაც მაძლევდა დაჟე რომ რო ჩავიდოდი მანდედან, ძალიან ჯანსაღად დამეწყო შემდეგი დღე. დაახლოებით თუ ხვდებით რისკმასაც ვდილობ. ანუ ღამეს ავდიოდი ხოლმე იქ, იმიტომ რომ ღამე ულამაზესი არის ეკალაკი. და როდესაც ავდიოდი, როდესაც მანდ ვიყავი ხოლმე, ხო? და როდესაც მოვდიოდი სახლში და ვიზინებდი, ანუ სასტუმროში ვიყავი გაჩერებული, მაგასაც უთყვი სიყვარულის ბაღი, მე მგონი, როქია მანდ იყო ჩემი სასტუმრო. ხო და როდესაც მოვდიოდი ხოლმე, თან ფეხით მოვდიოდი რა. ანუ აი გზაში უკვე მართლა ვფიქრობდი ხოლმე რაღაც რაღაცებს და სიმართლეს გავუმარჯოს. მაგრამ იქიდან რომ მოვდიოდი და გზაში ვფიქრობდი, ან დავწებოდი ხო? ძალიან კარკასიაზე მეძინებოდა, ძალიან პოზიტიურად ვიყავი განწყობილი შემდეგი დღისთვის. და იმის მუღამი მქონდა რომ ვა შემდეგი დღე მალე დაიწყოს, რომ რაღაც ახალი შევთავაზო ჩვენ თავს. ახალი ჩელენჯი, რაღაც ახალი გავაკეთო, ახალი რაღაცა გავიცნო, ახალი რაღაცა გავტესო და ასე შემდეგ. და იქ ძალიან მისწორდებოდა, იმიტომ რომ როგორც თქვი, ანუ ყოველი შემდეგი დღის პოზიტიურად დაწყებაში მეხმარებოდა. რაც მარტო მაგ ადგილის ასე თქვათ, აუ ერთ სიტყვას ვიხსენებ ქართულად არა, დამსახურება. მარტო მაგ ადგილის დამსახურება ნახდათ არ არის, იმიტომ რომ თვითონ ქალაქში ძალიან ისეთი სასიამოვნო გარემო იყო რა. ანუ აი გეუნები, ამდენი ქალაქი დამითვალიერებია ცხოვრებაში, მინახავს კიდე აქ, კიდე საქართველოში და სადაც კიდე. საქართველოში მომეთ ბევრი არა, მაგრამ მე საერთოდ პრობლემა რაც მაქვს, ძალიან მარტივად ვექცევი უცხო გარემოში დისკომფორტში, ძალიან მარტივად. და მეგონა რომ მანდაც ეგრე იქნებოდა, მაგრამ გებიცებით რა, 4 დღის განმავლობაში რაც მანდ გავატარე, მე-5 დღეს წამოვედი. არც ერთი წუთი და არც ერთი წამით არ მიგზნია თავი, უცხოდ მაგ ქალაქში. ერთადერთი უცხო შეგნება იმაში მქონდა, როცა სასტუმროში ვიყავი, იმიტომ რომ სასტუმროში რაღაც უხერხული შეგზნება გაქვს, ხოხდები ხა, სახლის კომფორტ ზონაში ჩოული ხარ ადამიანი, აი სახლი რომ ეკირავა და დარჩენილი ყავი, ეგ შეგზნებაც არ მექნებოდა, მაგრამ სასტუმროში როცა ხარ რაღაც უხერხულად გძნობდი თავს. მაგ სასტუმროს სახელსაც ვიტყოდი დაჟე და გავაპიარებდი, იმიტომ რომ ერთი მოხუცი ძალიან კეთილი ქალი იყო მაგ სასტუმროს პატრონი და დამსახურებული იქნებოდა მაგის კარგი პიარია. პროსტა სახელს ვერ ვიხსენებ მართლა რა ქვია რა, თორე ეხლა მოვითხოვდი დიდი სამონებით. ხო, რასაც ვამბობდი რა, თვითონ ქალაქს ჰქონდა ძალიან შინაურული, ძალიან ბუნებრივი გარემო. ისეთი შთაბეჭდილება დამიტოვა მართლა, გეგონება მამა ქალაქში ვიყავი სვეჩში, ჩემში. და გეგონება ისეთი ადგილი იყო, სადაც რაღაც აი ძალიან
დიდი ბავშობა მქონდა გატარებული, მაგრამ ეგ მოგონებები რაც ქუთაის მახსენებდა, გეგონება ძალიან ღმად იყო დამარხული ჩემ ბავშვობაში და კარგად ვერ ვიხსენებდი, მაგრამ რაც უფრო მე დროს ვატარებდი, მან დიდი უფრო მახსენდებოდა. ქალაქი არის ასევე ძალიან მარტივი, დასამუღამებელი, გულისხმობ იმას, რომ პირველი დღე მაგალითად, კაროჩე, ესე ძალიან ისეთ ჩამოსულ ტიპს გავდი რა, ტელეფონით დავდიოდი, წარმოდგენა არ მქონდა ვაფშე სად რა იყო, მაღაზიასაც კი ტელეფონით ვეძებდი, ხო ხდები, წყალის საჩელებოდა მეყიდა და რაღაცა, ჩემს სასტუმროს სამზრეულო არ ქონდა და მაგითო, ყველაფერს ყიდვა მიწევდა რა. ხო და ტელეფონი ძალიან სასაცილო იყო ჩემი თავი ეგრე პირველად ამინახე მე მგონი ცხოვრებაში როცა კალახში სათხაც ხარ ჩასული და რაღაც ტელეფონით ვა აბა ეს სად არის ხო ხდები და ცოტა სასაცილო შეგზნება იყო ესეთი ძალიან ის მეუხერხულებოდა და მეუცნაურებოდა რა იმიტომ რომ ჩემი თავი ეგეთ სიტუაციაში არასდროს არ წარმომედგინდა არც მინახავს დაუბრუნდები ისევ ადგილს სადაც ვიყავი ბაგრატის საძარზე როგორც გითხარით ერთ რაღაცას კიდე რასაც მინდა შევეხო არის ხალხი არის ძალიან განსხვავებული ჩვენს მამაკალაქში. გულისხმობ იმას, რომ ბევრად კარგი. ბევრად კარგი რასთან, ანუ როგორც თქვი, არ მინდა ისე გამომივიდესო, ერთის დაჯმის ხარჯზე მეორე მაღალი დონის გამო ვაჩინო, ან ერთის დამცირების ხარჯზე მეორე კარგი. მაგრამ როგორც თქვი, ხალხო, გთხოვთ გაითვალისწინოთ, ეს არ არის ფაქტი, ან არ არის რაღაცა, რომ თქვენც ეგრე უნდა იფიქროთ. ეს არის ჩემი პირადი შტაბიჟების გაზიარება. მთელი ჩემი ცხოვრება რაც მიმაჩნდა, თბილისი მიმაჩნდა ეგეთ ქალაქად, სადაც 80% გოგონაშობს და 80% ბიჭი თესლობს და 80% საერთოდ ტიპობს, მოდი შეიძლება ვთქვათ. რაც მე პირადად თბილისში ძალიან არ მომწონს. ეგ ყველაფერი რასაც ხაკიყობით ეგა თბილისზე. ჩემი აზრით მე ყოველთვის რაც თბილისში მიმას და რაც როგორც იყო, ძალიან ქედმაღალი ხალხი ცხოვრობს, ხვდები? და აი ეგრე რო არის ხოლმე ვიღაცა ჩემს მიმართ განწყობილი, რომ ძალიან ისე გეგონება ცდილობს, რომ აღლიდან მიყურებს ხოლმე, ხო? მინდა რომ აი მაგარი გულიანი შევაგინო, თავი ვიზე მეტი გონია შე შიმპანზე რა, ეგ მინდა ხოლმე ადამიანს უთხრა. ხო და ეგ შეგზნება, არანაირი კომპლექსი არ მაქვს, არანაირი პრობლემა არ მაქვს, რომ ანუ ჩემ ცხოვრებასთან, ჩემ თავთან რაღაც ეგეთი. ეგ შეგზნება თბილისში ძალიან ბევრს აქვს, ვიცი? და ძალიან მართალი არის ეგ მაგათმაც იციან ეგრო, თბილისში ცხოვრობ ძალიან ქედმაღალი ხალხი. როგორც გითხარით, 80% ნაშობს, გოგოების 80% ბიჭების ტიპობს და თესლობენ ყველა ვაფში. აი ძალიან ბევრი. და ეგ შეგზნება არასდროს არ მომწონდა ხოლმე რა, გულისხმობ იმას, რომ დისკომფორტს არ მიჩენს, პროსტა აურა არის ძალიან არასასიამოვნო ქალაქში. რაც ავტომატურად ბუნებრივია სხვა ხალხზეც გადადის, ანუ გარშემომყოფებზე, მათ შორის ჩემზეც. და ეგ არასდროს არ შეამოვნებდა ხოლმე თბილისში რა. ასევე თბილისი არის ძალიან დიდი ქალაქი, ნუ გააჩენხა ქალაქის ზომაზე, რას კელში გულისხმობ, თორსა ქალაქის ზომას ვამბობთ, მაგრამ საქართველოს თვის ხო ხდები ძალიან დიდი ქალაქი არის. და ეგ ქალაქი, რომელიც დიდია, ხო, ანუ კიდე 3ჯერ და 5ჯერ მეტი მაგდენი ხალხი ცხოვრობს. და ძალიან გადატურთული ქალაქი არის. სულ საწობებია, მაღაზიებში სულ რიგია, ყველგან სულ პრობლემებია, ანუ ძალიან ბევრი ხალხი ცხოვრობს, ხდები? ეგეთი ქალაქი, ანუ პატარა ქალაქი, კი, ანუ პატარა დიდში რაც გულისხმობ მიხვდები რა. დიდი ქალაქია, მაგრამ მაგდენი ხალხისთვის რამდენი ცხოვრობს არის ძალიან პატარა. და ეგეთი ზომის ქალაქი მაგდენ ხალხზე გათვლილი არ არის. ამიტომ საქართველოს თბილისში ცხოვრება არის სულ დისკომფორტი ვაფშე. ერთადერთი პრობლემა როცა არ მაქვს თბილისში არის, როცა ღამე გავიდე, აი მეტრო რო იკეტება, ღმერთო მაგაზე კარგი თბილისში სიარულსენობაზე არაფერი არ არის რა. რუსთაველზე დიდად ვერ ვიტყვი, მაგრამ თუ გინდა რუსთაველზე გადიი, ვერა, რა მნიშვნელობა აქვს, ვაკეში გაიარე. ანუ აი მეტრო რო იკეტება, ქალაქი თავისუფლდება, ძმაო, გულისხმობ იმას, რომ ღამდება და ხალხი იძინებს, კარჩი ქალაქი წყნარდება. და მაგ მომენტში ჩემთვის პირადად თბილისი არის ყველაზე კარგი. დაჟე თბილისში თუ პარკებში გავდივარ ხოლმე სადმე გინდა კუსმა, ლისისტვა, მზიური ან ვაკეში პარკი აიღე, ბავშვობიდან ეგრე იყო და დღესაც ეგრეა რა. ყოველთვის ყველაზე მეტად რაც მიყვარს თბილისში არის ღამე სეირნობა. როცა ბევრი ხალხი აღარ არის ქალაქში და თავისუფლად დადიხარ ან გადიხარ, გამოდიხარ. კარჩი ეგ ძალიან მომწონს. გასაკუთრებით მანქანით როცა დადიხარ თბილისში ღამე სიარული მანქანით, როგორ ასწორებს, ეგ ხა ყველამ კარგად იცით. აი თუ პოლიცია არ ბურღავს, თუნდაც ძალიან ხშირად არ გაჩერებენ, იმიტომ რომ ეგეც ძალიან ხშირად ხდება. მამეთ კაია რომ ეგრია, მაგრამ ხანდახან ძალიან ტვინი ბურღება. ერთხელ წვეჩი საბურთალოდან ვაკეში სანამ მომივიდოდით მე და ჩემი ძმაკაცი, კაროჩე 4ჯერ თუ 5ჯერ გაგვაჩერა პოლიციამ და ტესტავდნენ ჩემს ძმაკაცს, ჩემი ძმაკაცის ზარულზე ნასვამი ხوارიყო. და ანუ ძალიან ტვინი გაგობურა, მაგრამ ეგრო ეგრია კაია მართლა, ამიტომ რესპექტ, ანუ მაგას უნდა და რომ პროსტა მინდოდა ხაზი გამესვა. ხო. რაც ვამბობდი, თბილისი ძალიან გადატურთული ქალაქია და როგორი ხალხი ცხოვრობს ეგეც თქვი. ეხლა მოდი შევადარებ ჩემ პირად პერსპექტივას, მე რა პერსპექტივი დავინახე ქუთაისში. ქუთაისი არის ძალიან პატარა ქალაქი თბილისთან შედარებით, ნუ ფორმაში როგორ ჩანს ყოველ შემთხვევაში, რა თორე ხა კონკრეტული რიცხვები ნახდა და არ ვიცი რა ზომისა, ხო ხდები, ერთი ან მეორე ქალაქი. ვიცი რომ მეორე პირველ ყველაზე დიდი ქალაქი თბილისი და მეორე ყველაზე დიდი ქალაქი ქუთაისი, მაგრამ ანუ თბილისთან შედარებით, კარჩე, თბილისთან შედარებით მომეჩვენა ძალიან სკუჩნი ქალაქი. ძალიან შინაურული გარემო იყო, ძალიან სასიამოვნო, კომფორტული და ძალიან იცი როგორ შეგზნებას გამაძლევდა, რომ აი გეგონება უცხო ქალაქში არ ვიყავი და გეგონება
მაკალაჩი სახლიც მქონდა. გეგონება ადგილი სადაც მოვდიოდი მართლა ისეთი ადგილი იყო სადაც ხალხი მეგულებოდა რა და ძალიან მიყვირდა რომ ეგეთი შეგძება მქონდა თან მე და პლუს უცხო ქალაქში. მაგრამ ეგ ყველაფერი რაც უფრო მე დღეს ვატარებდი მათ ყოფნისას, მით უფრო ხვდებოდი და ხვდებოდი რომ იმის დამსახურება კი არ არის ქალაქი რამაგარია, ან გარემო რამაგარია, ან კულტურა რამაგარია, ან ხალხს როგორი მენტალიტეტი აქვსო. ანუ, კიდე, ხო, გარემო როგორია, გულისხმობ რომ ეგ ყველაფერი ისე დამსახურებაც არის, არის ხალხი. ანუ ეგეთ გარემოს, ეგეთ განწყობას, ეგეთ შინაურულ ვაიბს, ეგეთ სასიამოვნო აურას რაც ქმნიდა, ეგ იყო წრეჭი ხალხი. ასე რომ რაც ამ 4 დღეში, კაროჩე, ისეთი შეფერება დამიტოვეთ მართლა თქვენ ქუთაისელებმა, ვინც გახეთ და საერთოდ ხალხსაც ახლა ქუჩაშიო გახვალ ბევრ რაღაცას მოისმენ, ძალიან შინაურული და ძალიან კარგი განწყობა მქონდა მან ყოფნისას, რა, ანუ ისე მეგონა რომ მართლა სახლში ვიყავი წრეჭი და მეც ასე ვთქვათ მანდიდან ვიყავი და არანაირი ისე უცხო ვაიბი არ იყო რა. ერთადერთი როგორც თქვი, პირველ დღეს ვიყავი ცოტა უსაუბრად, იმიტომ რომ მეფით რო ტელეფონით რო დავდიოდი და მეფით ვეძებდი ყველაფერს, ცოტა სასაცილო იყო ჩემთვის. ერთი რაღაცა კიდევ უსაუბრად რაც მომხდა, ეგ არ შემეძლია მაგას არ შევეხო და მაგას ნეგატიური გზით არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, ეგ არის აქცენტი. ჩემთვის აქცენტი ცოტა როგორ გითხრა, სასაცილო, მაგრამ ცუდი გაგების სასაცილო არა, ხო ხდები? აი უფრო აი რო გაგახალისებს რაღაც ეგეთი იყო რა. ანუ აი კამაც თუ მოვისმენდი ხალხის, ან აი აქანე და იქანე რომ ესმოდა, ან აი წევედი, მევედი, აი ეგორი კიდე იყო ძალიან ხშირად და რაღაც უსაური სიტყვები იყო რა, აი ბოუში თუ რაღაცა, მე მგონი ბოუშის მაგივრად და ხო ხდები, აი ეგეთი რაღაცები გავიგე რა კიდე. მსგავსი სიტყვები ძალიან ისე მომეწონასავით, აი უცნაური ლაპარაკის ის იყო რა, კაროჩე, განსხვავებული, მოდი ეგრე ვიტყვი, აი მაგალითად რაღაცა რაც დავამუღამე კიდე იყო რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველა ქალაქში ცხოვრობდა, ცენტრში, ანუ სადაც გამოდიოდნენ, ქალაქში უნდა გავიდეო რომ ამბობდნენ, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ქალაქში ცხოვრობს, ხო? ქალაქს ეძახიან ცენტრს. და ეგეც ძალიან მეუცნაურია რა და თან ძალიან მეცინებოდა ხოლმე მაგაზე რომ ამბობდნენ, რომ აი ვიღაცა რო ვიცოდი სიტყვაზე, აი რამდენიმე ადამიანი ვინც გავითანდა რაღაცა, რო ლაპარაკობდნენ ხოლმე სადურა და ქალაქში. მაგრამ ანუ მიკვირდა ხოლმე რა, ანუ თავიდან ხო ხდები ერთი ცოტა ხანი, რომ მეთქი როგორ, ანუ ისეც ხო ქალაქია, მაგრამ ცენტრს თურმე ქალაქს ეძახიან და როცა ამბობენ გავდივარ ქალაქში, ესე იგი იმას შეიძლება გავდივარ ცენტრში. ანუ და ეგ ძალიან მეუცნაურია, კაროჩე, და რაღაც უცნაურად მომხდა რა. კიდე იყო რამდენიმე, ვახ, იყო რამდენიმე სიტყვები, ხმა დავკარგე უცბად, რაც ასევე ძალიან უცნაურა და სასიამოვნო იყო თან, მაგრამ როგორც გითხარით, ანუ ღადაობა იყო, მაგრამ კარგი გაგებით ღადაობა რა, ჩემთვის ძალიან უცხო იყო და აი აქცენტზე და ლაპარაკის განსხვავებასთან შედარებით ჩემასაც ჩამოვაყალიბებდი ის იყო, რომ მე ყოველთვის ძალიან ლამაზად და ძალიან მაგრად მიმაჩნდა რა ეგ. ყოველთვის მიყვარდა ხოლმე სხვა ადამიანები აქცენტით რომ ლაპარაკობენ და ყველა კუთხეში სხვადასხვა აქცენტი რო აქვთ. აი ამერიკაშიც კი მაგალითად ინგლისური ზოგიერთი აქცენტი არის ძალიან ლამაზი. აი ვიღაცა ნიუ-იორკში რო გაიცნო და თუ ვინმე ადამიანი გაზრდილი და დაბადებულია ნიუ-იორკში, ანუ NY-ის აქცენტი ეგრევე ეთყობა რა. და ყველა კუთხეში და ყველა მხარეს ამერიკაში ყველა შტატს მეტნაკლებად განსხვავებული აქცენტი აქვთ. და ეგ თავისებური ხიბლი არის, კაროჩე, ყველა ქვეყანაში და ყველა ქალაქში. და აი ქუთაისშიც მაგალითად ეგ გარკვეულ დონეზე სხვანაირი სიტყვები რო დავინახე და სხვანაირი აქცენტი რო დავინახე და სხვანაირი ლაპარაკის გზა, ასე ვთქვათ, ძალიან სასიამოვნო იყო და ძალიან უსაური შემთხვევა და ძალიან დიდი სიახლე და ეგეც ძალიან მომეწონა. ასევე, რავი, რაც მომეწონა კიდე როგორც თქვი, როცა გავიცანი ეს ბიჭები, ხო, აი ბაგრატის ადარზე ვლაპარაკობდი, აი ეს იქნება კარგი მომენტი, რომ მე მგონი ჩავსვა კიდევაც მათი სურათები ერთად, რაც გადავიღე, ხო, ამ ბიჭებთან. ძალიან კარგი ბიჭები იყვნენ, რა, ძირითადად უფრო პატარები იყვნენ, მაგრამ ძალიან პოზიტიურად იყვნენ და ძალიან კარგად განწყობილი. ქუჩაშიცაც დავდიოდი, რამდენიმე მომენტი ისეთი მქონდა, რომ გამაჩერეს ხო ხდები ბიჭებთან, აი თუ შეიძლება რომ სურათი გადავიღო და რაღაც ეგეთი რა, ანუ და აი საერთოდ აურა, ერთია ხალხი როგორია და მეორე აი ხალხი აურას როგორ ქნის რა. რომ სხვა ადამიანი როგორ იგნობს თავს და აი ეგ ხალხი, არა მარტო ის ხალხი ვინც ჩემთან მოდიოდა და ფოტოებს მთხოვდა და არა მარტო ის ხალხი ვინც მე იქ ვნახე, ზოგადად საერთოდ რო გადიოდი ხო, აი კაროჩე როგორც გითხარით, მე ვიყავი იმ სიყვარულის ბახთან რა, ხო, და ზოგადად რო გავდიოდი ხო, გარემო იყო ძალიან ბედნიერი, ყველა გადაობდა, ყველა რაღაცაზე ლაპარაკობდა, რაღაცა ყველა იცინოდა და ხო ხდები, ყველა ზოგი რაღაც თემებზე იყო და ზოგი რაღაც, კაროჩე, ხო ასე ხარ, ცოტა ისე შავნელ თემებზე ლაპარაკობდნენ ხოლმე, მაგრამ ეგეც კი მეტანკლებას ახალისო იყო, საერთოდ გაგება და აზროვნების უნარი და დამოკიდებულება ბევრ რაღაცა საკითხთან, ხო? აი რომ გავიცანი უფრო ხალხი როგორი იყო მან და განსაკუთრებით ბიჭები რომლებიც დამეხმარნენ უფრო კარგად შემეცნო ქუთაისი ახლოს, ხო? უფრო მოდი თქვა ცოტა ბნელ შავბნელ მხარეს, მოკლედ ქუთაისის უკეთესად გამეცნო. ბევრად უფრო სამართლიანი არის, ბევრად უფრო უფრო როგორ თქვა, გაგება უფრო სწორია და ბევრი რაღაცა უფრო მომეწონა რა. ეგ დამოკიდებულება რომ ყველა ერთმანეთს იცნობს, ეგ დამოკიდებულება რომ ყველა ერთმანეთი ესმის და
ეგ დამოკიდებულება რომ ყველა ერთმანეთს პატივსებს მეტნაკლებად, ხო? იმიტომ რომ ქალაქი პატარაა და ყველა თითოეულ თქვენთანგანს ეგ მაქალაქის სიყვარული გაერთიანებთ, რომელიც თითოეულ თქვენთანგანს გაქვთ. სიმართლეს გაუმარჯოს, მე როგორც თბილისელს, ხო? ძალიან თეთრი შურით შემშურდა თქვენი და გავიფიქრე რა მაგარი იქნებოდა რომ თბილისში ესეთი ხალხი ცხოვრობდეს მეთქი და რა მაგარი იქნებოდა რომ თბილისში ესეთი შეკრული იყოს და ესეთი თბილი და კეთილი აურა იყოს მეთქი რა და მაგის მაგალითი შემიძლია ვთქვა რომ თბილისში ეგ რა არის ყოველთვის უცხო ხალხი როდესაც ჩამოდის თბილისში გინდა სოფლებიდან გინდა სხვადასხვა ქალაქებიდან ყოველთვის ენატრებათ თავიანთი ქალაქი და არასოდეს არ არიან ხოლმე თბილისში მემართ კარგად განწყობილი რა აი უმეტეს ადამიანს ვისაც მე ვიცნობ ვინც თბილისში ჩამოდის ეზიზღება თბილისს და მათ შორის თბილისელებს ვისაც მე ვიცნობ თბილისი მაგათაც ეზიზღებათ მაგრამ აი ქუთაისელებს მაგათაც რაც ვუატყობდი თავისი ქალაქი უყვართ სიგიჟემდე და იმიტომ რომ მართლა კარგია ხვდები მაგრამ თბილისელები როდესაც ფიქრობთ თბილისზე როგორ არის ქალაქი და როგორი გიყვარს აი მე რომ მკითხო ხო მაგალითად 80% რაცაც წარმოადგენს თბილისი ცოტი მაგრად მეზიზღება რა მაგრამ ის 20% სადაც ბაუშობა მაქვს გატარებული ადგილები როგორიც არის მაგალითად და ვაკე ვერა რუსთაველი ხო ხტები საბურთალო აიღე მაგალითად ანუ სადაც ბაუშობა მაქვს გატარებული რა და ადგილები სადაც მნიშვნელოვანი დრო მაქვს გატარებული ეგ პარკები ეგ ხო ხტები ქუჩები აი ყველა დროის შემისაყვარელი ქუჩა საქართველოში თბილისში განსაკუთრებით არის კეკელიძე ტრო ჩემი ბაუშობა ყველაზე დიდი არის გატარებული მანდ აი მაგ ადგილზე რომ გავივლი გებიცები გული მიჩქარდება ხოლმე ხანდახან სუნიც კი რაღაც აი თავისებურია რა მოიჩარწამს სუნიც კი რაღაც თავისებურია რა მაგ ქუჩაზე. აი გძნობ ხოლმე ეგრევე. აი თვალები რომ დამახუჭინო თბილისში და გამატარო იმ ქუჩებზე სადაც ბავშვობა მაქვს გატარებული, სუნით გეტყვი რომელი ქუჩა რომელი არის და გულისხმობ ცუცუს კი არა ნაგვისუნს ან ბინძურსუნს ან მტრით გადატურთულს. რაღაცნაირი თავისებური აიკონიკ სუნია, ხო ხდები ყველა ადგილს. აი როგორც სახლებში რომ შედიხარ სხვა ადამიანებთან სტუმრად ხო გინახავთ ეგრო აი სუნი შეგიძლია მიხვდო რომ რომელ სახლში ხარ. თუ ხდები დაახლოებით რაზეც ვამბობ. აი ზუსტად ეგრე არის შემთხვევით თბილისის ეგ ქუჩები რომელიც მე ძალიან მიყვარს. ხო და აი ეგრე არის თბილისი რა, რომ აი ძალიან ცოტა რაღაც არის, რაც თბილისში თვითონ თბილისსაც შეიძლება გიყვარდეს. მაგრამ აი, როცა ქუთაისში ვიყავი და აი ყველაფერი ისეთ საყვარელი და ისეთ სასიამოვნო იყო, რაღაცნაირად თეთრი შურით შემშურდა, რომ რა მაგარი იქნებოდა, როგორც ვთქვი, რომ ნეტა თბილისში ეგრე იყოს. აი ეს იყო ყველაფერი, კაროჩი, რაც მინდოდა მეთქვა. დანარჩენი, რავი, სანამ ვიდეოს ჩავამთავრებ, ეგ რაც ვიდეოს დასაწყისში თქვი და ვიდეოს დასასრულში თვითყვი, რასაც მინდა ხაზი გაუსვა, ხო და ჰაილაიტი გაუკეთო მაქსიმალურად, რაც შემილია. რო ვიღაცა თუ მაგას დამიწერს, აი ეგრე სულ არ არის ბრატ, რას ისურალეს ამბობ, საიდან იგონებ? არაფერს არ ვიგონებ, ან არაფერს არ ვამბობ. ანუ რასაც გულისხმობ ეს ყველაფერი რაც მოვყევი, ეგ არის ჩემი პირადი შტაბეჭდილება. მე არ ვამბობ რომ ეგ ეგრეა თბილისში, ეგ ეგრე არის ქუთაისში, ან ეს ესე ხო ხდები. ეს სტეიტმენტი არ არის ეს. ეს არის პროსტა ჩემი პირადი აზრი და პირადი ცხოვრებიდან, პირადი შტაბეჭდილებიდან, პირადი შტაბეჭდილებიდან გადმოტანილი ისტორიები, რასაც თქვენ გიზიარებთ, ხოლო დანარჩენავი თქვენ როგორც გინდა ისე გაიგეთ რა. ანუ ეს ყველაფერი როგორც ვთქვი, სტეიტმენტი არ არის, ასე რომ ეგ იყო და ეგ რას მინდა მეთქვა. დანარჩენავი, თუ ვინმე ქუთაისელი უყურებს ამ ვიდეოს, ან თბილისელი უყურებთ ამ ვიდეოს, საუბრობთ ყველაზე მეტი ან ერთიდან იქნებით, ან მეორედან. ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, ანუ ჩემასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ რა, რამდენად ახლოს არის რეალობასთან? რა გონიათ რომ ჩემი შტაბეჭდილება მცარი იყო და ეგება თქვენი ნალაპარაკები და ნალაპარაკები დამეხმაროს და გადამაფიქრებინოს აზრი იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც თქვი რა, ასე რომ თავისუფლად იგზენით თავი რომ დამიწეროთ თქვენი აზრი, რას ფიქრობთ ჩემ აზრებთან დაკავშირებით, როგორც თქვი და ეგება შტაბეჭდილება თქვენმა ნალაპარაკება შემაცვლებინოს. რამდენად ახლოს არის რეალობასთან ისეთი ქუთაისი, როგორიც მე დავინახე და ეჭვის არ მეპარება და დიდი იმედი მაქვს რომ ეგ რეალობასთან ძალიან ახლოს არის, რას თქვი? და რამდენად ახლოს არის ის რეალობა თბილისთან დაკავშირებით, რაც ახსენე და რას თქვი? ასევე მაგასაც შეგიძლია თქვენ ეს დამიწეროთ. ეგ იყო და ეგ. დიდი მოუბო მოკლედ ყურადღებისთვის, თავს გაუფრთხილდი და გელოდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.